მოგესალმებით ჩემო კარგებო, ჩემი არხის გამომწერებო, ჩემი არხის სტუმრებო. ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეო გაშლები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, სადაც საშუალება მოგეცემათ პირდაპირ ეთერში დაასვათ ტაროსთან შეკითხვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი თამაშის სტილში ტაროს გაშლა. Რამდენიმე ვარიანტს გავშლი, უფრო სწორად გაჩვენებთ რამდენიმე ვარიანტს. აი ესეთნაირად. Და ვსაუბრობთ თემაზე. როგორი ბედი შეგხვდებათ? ესე იგი 5, 6, 7, 7 ვარიანტია, ხო? ნახეთ. 7 ვარიანტი. დავამატოთ კიდევ. ესე. და ესე. მოახდინეთ კონცენტრაცია, რომელიმეზე აირჩიეთ. ანეს, რომელიმე აირჩიეთ. მე ხო გადმოვატრიალებ და გიპასუხებთ. როგორი ბედი გელოდებათ? კარგი ადამიანია, ხიარული, ძალიან მიზანდასახული, ძალიან მტკიცე ხასიათის, მოძრავი, აქტიური, ნიჭიერი, შემოქმედებით უნარიანი, უყვარს მოგზაურობა და აგრეთვე იცით რა არის, აი ძალიან შეუვალი, ადვილად ვერ შეკადრებთ ვერაფერს და თვითონაც ისეთი დამცავი აქვს, ბუნებრივად დამცავი ენერგეტიკა აქვს, სასწაული, რამდენიმე მიმართულებით აქვს დაცვა ამ პიროვნებას. მის გვერდით თავს იგრძნობთ თქვენს ძალიან დაცულად და ძალიან ბედნიერად. აი ასეთი პიროვნება ჩანს აი ამ ვარიანტში. აბა ვნახოთ ეს. ეს რაღაცა ჩქარობს თქვენკენ. აბა ვნახოთ. რა რისი თქმა უნდა ამ კარტს ვნახოთ აბა. რისი თქმა უნდა ამ კარტს? როგორი მომავალი გელოდებათ, როგორი ბედი გელოდებათ, ჩემო კარგო. რაღაცა ჩქარობს, თითქოს ბედიც ახლოვდება, მაგრამ რაღაცა უსიამოვნება ახლავს თან, თითქოს ვიღაცა ქალია, ასაკოვანი ქალი, რომელიც უშლის ამ პიროვნებას ხელს, რომ თქვენთან კონდეს ურთიერთობა. მიუხედავად ამისა, თქვენ მაინც გეკნებათ ამ პიროვნებას, ან ურთიერთობა, შეხვედრები და მინდა გითხრათ, რომ თქვენი ურთიერთობა ძალიან ისეთ განვითარებადი იქნება, ძალიან თქვენ კარგი სულიერი და ძალიან მეგობრული ურთიერთობა გეკნებათ, აი ფიზიკურ და სულიერ დონეზე. და ეს ურთიერთობა შეხოთშორის დიდხანს გაგრძელდება, მაგრამ აი რამდენად ჩანს ოჯახის შექმნა უკვე არ ვიცი. ამდენს ვეღარ გავშლი, ამდღელა დროს ვერ დავუთმობ. შემდეგ, ვინც ახლა ეს ვარიანტი აირჩიეთ, ჩემო კარგო, თქვენ ხართ ოცნებებში, ოცნებობთ, რომ აი ნეტა ასეთი იქნება, ნეტა ისეთი იქნება და მოდით ვნახოთ აბა როგორი იქნება, რამდენად არის პერსპექტივა, როგორი პიროვნება იქნება, მოდით ასე დავსვათ შეკითხვა. როგორი პიროვნება იქნება? ხო, რაღაც, აბა რამდენად არის პერსპექტივა თქვენი დაოჯახების? თქვენი დაოჯახვის პერსპექტივა რაღაცა ძალიან ნელა ხდება, ძალიან დროშია გაწელილი, ჩემო კარგო. ეტყობა ეს ცოტა რაღაცა შორი მომავლის თემა, ეს არ არის 1 და 2 წლის ამბავი. ეს 2 წელიწადში არ მოხდება თქვენი დაოჯახება. ხო, შემდეგ აბა ვნახოთ ეს.
აქაც შანს, ესე იგი, პიროვნება, რომელიც საკმაოდ არასერიოზულია, არასერიოზულად უდგება ამ საკითხს, ამ დაოჯახებას. Да, цода ფრთხილად იყავით ამ პიროვნებასთან, იმიტომ რომ ამან შეიძლება მხოლოდ დრო დაგაკარგვინოთ. ის ოჯახზე არ ფიქრობს. ჯე, ამ ეტაპზე. აბა ნახოთ, თქვენ როგორი ბედი გელოდებათ. ნახეთ რა კარგი როი თქვენ პარტნიორი გიჩანთ, საბედოთ, ჩემო კარგო, რა კარგად გრძნობთ ორივე თავს და სამყაროს თანადგომაც გაქვთ. Аба внахოთ ეს варианти ახლა. Хо, აქ ჩანს ესეთი мамакаცი, რომელიც ძალიან მომხიბლავია, ძალიან მომხიბლავი, ძალიან კარგი საურთიერთობო, საჩუქრები პატივისცემა ყველაფერი, მაგრამ როგორც მეუღლე, ეს мамакаცი მაინცამაინც თქვენ არ გამოგადგებათ. Аба внахოთ შემდეგი варианти. ეს არის როი თქვენ აი ძალიან მткиცე იცე პიროვნება, რომელიც როი თქვენ აი ელოდება თავის ბედს და იქნებ თქვენთვის იყოს ეს პიროვნება საკმაოდ სერიოზული, საკმაოდ აი შემდგარი, შემდგარი პიროვნება ჩანს თავის საქმეში, იცის რასაც აკეთებს. შემდეგ როგორი ბედი გიჩანთ თქვენ? იცით, თქვენი მარტოობა ჩანს აქ. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა თქვენი დაოჯახების. რამდენად არის თქვენი დაოჯახების პერსპექტივა? თქვენ ჯერ უნდა ისწავლოთ რაღაცა კარიერა, კარიერას უფრო ძინა პლანზე აყენებთ, ან და არის კიდე მეორე ახსნაც აქ. მეორე ახსნა. რომ თქვენს გვერდით დგას ადამიანი, რომლისგანაც სწავლობთ თქვენ რაღაცას, გესმით, რაღაცას სწავლობთ. ეს მამაკაცი არის სერიოზული პიროვნება და შეგიძლიათ მას როი თქვენ აი რჩევები კითხოთ, დაეხმაროთ მის აზრებს. შემდეგი ვარიანტი. შემდეგი ვარიანტი აქ ჩანს რაღაცა ურთიერთობის დასასრული და ვნახოთ აბა თუ ჩანს აქ პირად ცხოვრებაში ახალი ვინმე. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა აქ ახალი ვინმის გამოჩენის. ხო, ჩანს აქ ახალი ურთიერთობა, ახალი ურთიერთობის დაწყება ჩანს, შემოკარგო, მაგრამ ცოტა ფრთხილად იყავით, იმიტომ რომ თქვენს პარალელურად ამ ადამიანს ყავს სხვა ვიღაცა. შეიძლება იმასთან იმას უკვე ანებებდა თავს და შეიძლება თქვენ შეგხვდეთ. აი რაღაცა ესეთი ვარიანტი შეიძლება იყოს. შეიძლება იმას თავს ანებებს. ორ შემთხვევაში ორია, ორი ადამიანი ჩანს მის ცხოვრებაში. და ბოლო ვარიანტი არის ეს. ჩანს პიროვნება, რომელიც იქნება ძალიან მსრონველი, როი თქვენ აი მის ხელში რომ არ გაგიჭერდებათ არაფერი, მსრონველი თქვენი პატრონი, როგორც მეგობარი, როგორც ქმარი, აი როი თქვენ ქალი ბედნიერი იქნება აი ასეთი მამაკაცის ხელში. აი ესეთი იყო ეს варіанти. მოდით აბა კიდევ ერთხელ გავშლი რამდენიმე варіанტს. ეხლა რვა ვარიანტი მინდა გაჩვენოთ. რვა და თქვენ რომელიმე ამოგვიჩით ტაროს პრინციპით, ლატარიის პრინციპით მუშაობს ტარო. თქვენ ხომიცით რომელ კარტსაც ამოირჩევთ, ის იქნება თქვენი. როგორი ბედი შეგხვდებათ? ჩაიფიქრეთ. არა,
იცით რა, მოდით ახლა სხვა შეკითხვა დავსვათ. სხვა შეკითხვა დავსვათ, მოდით აბა, როგორ განვითარდება თქვენს შორის ურთიერთობა, როგორ განვითარდება, აბა, ნახოთ ასე. დაიმახსოვრეთ, ხო? კარგით. აბა, ნახოთ ეს. თქვენ შორის ურთიერთობა გაგრძელდება, აი ასეთნაირად შემოკარგო. თქვენი ნერვიულობა ჩანს. აბა, ნახოთ შემდეგი. თქვენი ურთიერთობა როგორ გაგრძელდება. თქვენი ურთიერთობაც ასეთნაირად გაგრძელდება, შემოკარგო, რომ აქ არ ჩანს მაინცამაინც გაგრძელება ურთიერთობის. შემდეგ თქვენი ურთიერთობა როგორ გაგრძელდება? თქვენ აქ ხართ ლიდერი ამ ურთიერთობაში, თქვენ ადვილად ვერ დაგანებებთ მამაკაცი თავს. თქვენი ურთიერთობა როგორ გაგრძელდება? აქ ჩანს მამაკაცის ურგში ქცეული, რომელიც გადის თქვენი ცხოვრებიდან. თქვენი ურთიერთობა როგორ გაგრძელდება? აქ ჩანს დასასრული და ნახოთ აბა აქ როგორ აქ ჩანს რაღაცის დასასრული, შემოკარგო. ой, დასასრული ჩანს აქ ურთიერთობის დასასრული ჩანს. შემდეგ თქვენი ურთიერთობა როგორ გაგრძელდება? თქვენი ურთიერთობა გაგრძელდება ძალიან კარგად, შემოკარგო, დიდი პერსპექტივა თქვენი თაოჯახების. თქვენი ურთიერთობა როგორ გაგრძელდება? აქ არის დაფარული ინფორმაცია და ნახოთ აბა როგორ გაგრძელდება. ძალიან საინტერესოა. ჩანს მამაკაცი, არც ისე ახალგაზრდა, უფრო 35 წელს გადასილებული, რომელმაც იცის თავის ცხოვრება, უკვე შემდგარი მამაკაცზე, ბიზნესი, კარიერა, ფულის შოვნა და ასე შემდეგ. და ძალიან ხელმომჭირნე, რომ იყვნენ, აი, ოჯახისთვის ამაზე უკეთეს მამაკაც ქალი ვერ ინადრებს. და აი ასე შეიძლება განვითარდეს დიდი პერსპექტივა, რომ აი ასეთი მამაკაცი შეგხვდეთ თქვენ. და აი ეს დარჩა კიდევ, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. აი განვითარდება ასეთნაირად, შემოკარგო, ვინც ახლა ეს კარტი ჩაიფიქრა, რომ ორი ვარიანტი გექნება დამოსარჩევად, ორი ვარიანტი, ორი საბედოთ, ორი ვარიანტი, რომელსაც ვერც ერთზე ვერ გაგიკეთებიათ, რომ იყვნენ აი არჩევანი ვერც ერთზე. და ვერც ქვეცნობიერიდან ვერ მოდის რაღაც ინფორმაცია, თითქოს თქვენ გჭირდებათ დახმარება. მოდით აბა ვინმე თუ შეძლებს ამ შემთხვევაში თქვენს დახმარებას. მოდით აბა ნახოთ. რაღაცა გამოუვალი მდგომარეობა, რაღაცა მთავრდება, შემოკარგო, რაღაცა მთავრდება და ხო იცით, რაც მთავრდება, იქვე ახალიც იწყება. ამიტომ ასეთი აი ამ მარცხისთვის მზად უნდა იყოთ თქვენ და არ შეგეშინდეთ. ხლა ვინაიდან თქვენ ეს ინფორმაცია გაქვთ მიღებული, თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ და არაფერზე არ უნდა შეგეშინდეთ. თქვენ უკვე მზად იქნებით ყველანაირი განსაცდელისთვის. აი ესეთი იყო ეს ვარიანტები, ერთბაშად გავშალეთ რამდენიმე ვარიანტზე, მიიღეთ თქვენ ახლა პასუხები. შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა, ბედნიერება. მომავალ შეხვედრამდე მინდა აქვე გითხრათ, რომ შეგიძლიათ თქვენ პერსონალურად გავშალოთ, ჩემთან ერთად პერსონალურად გავშალოთ ტაროს კარტი, უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებთ, ისეთ ინფორმაციას, რაც თქვენ არ იცით და ამ დროს ტარო მიცის. შეგიძლიათ რამდენიმე შეკითხვა დასვათ და თქვენს განკარგულებაში ვიქნები, რამდენი ხანიც გინდათ. დასვით შეკითხვები და ტარო კი პასუხებთ. აი ესე იქნება, ასე იგი ონლაინში ჩატარდება ეს პერსონალური ტაროს გაშლა WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა. გამოიწერეთ ტაროს არხევისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგრჩეთ ეს საჯარო გაშლები და პირდაპირ ჩართვები, სადაც გექნებათ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათონ თითო შეკითხვა. მხოლოდ თითო შეკითხვა. აი ეს მოკლედ პერსონალურ გაშლაზე და საჯარო გაშლებზე. აქვე მინდა დაგემშვიდობოთ, შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, წარმატება, კეთილდღეობა, ჯანმრთელობა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.